ძირითადად შვიდი ზონის არსიმ მდგომარეობს იმაში, რომ ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკიდან გადმოსული, ანუ კერძოდ აბასტუმიდან გადმოსული მთელი ქედი, ამ ქედზე რომელი სოფლის ანუ თემების ტერიტორიაც მოხვდა, ყველა იღებს მონაწილეობას, გადადის აჭარის ქედამდე, რა თქმა უნდა, იქაც არის რიგი საქმეები წამოწყებული ამ კერძოდ ამ თემთან დაკავშირებით და ეს შეუერთდება და შეიქმნება მთლიანად წრე შეიქმნება, სადაც ცხოველებმა უნდა იმოძრაონ თავისუფლად. თითოეული ჩედაგანი ჩვენი ნამუშევრი რამდენად გავაკეთეთ? გასული როყავა ბატონო ბაზრე 25 თვეში ჩვენს რთულობაში. ყველაფერი ცერთან შედეთ. მეველე როცა არ უშვებს, ანუ შინაურ პირუტყს იქამდე, სადაც არ შეიძლება მისვლა, ამ შემთხვევაში გარეული ცხოველები, ანუ კერძოდ დათვი, ირემი, შველი, ღორი, კურდღელი, საარსებო პირობა უფრო მეტი აქვთ. ანუ სიწყნარია მათთვის. საერთოდ გარეულ ცხოველებს ჭირდება სიწყნარი. რაც უფრო მეტი სიწყნარია და არ უშლის ხელს თვით მოსახლეობა და არ უშლის პირუტყვი, უფრო მეტად გამრავლდება.